ეს უნდა გაგეცნოთ სოხუმელი ქალბატონი პროფესიით მეან გინეკოლოგი ლიკა გაბუნია, რომელიც თავისუფალ დროს ხელნაკეთი ნივთების დაამზადებას უთმობს, უფრო კონკრეტულად კი საღდგომო დეკორატიული კვერცხების ულამაზეს კოლექციას ქმნის. უფრო მეც ამ საინტერესო ხელსაქმის შესახებ ლიკა გაბუნია ახლა თავად მოგვიყვება, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ქალბატონო ლიკა, დილა მშვიდობის, თუ გესმით ჩემი ხმა. დილა შეიძლება მისმიტია. აჯერჯერობით არ მესმის მე. ქალბატონო ლიკა, თუ გესმით ჩემი ხმა, გამარჯობა. დიახმის გამარჯობა. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. უკეთესი მადლობა უპირველეს ყოვლისა გასართ ბრწყინვალე აღდგომის შემოგზანებას. გისურვებთ შვიდობას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, გაბრწყინებას. მადლობა, მადლობა თქვენც ასევე. გამოსახულება არ არის ქალბატონო ლიკა, თუ შეგიძლიათ რომ კამერა ჩართოთ, მე რადიო მსმენელებს ვეტყვი რომ ქალბატონო ლიკა გვერდება ვიდეო კამერით და მე როგორც მაწყობინებენ არ ჩახართ თქვენ ახლა. აი ახლა გამოჩნდით, კი ბატონო. ოღონდ რომ დაიკავოთ ხელში სწორად კამერა, რომ არ იმოძრაოს. უკეთესი იქნება, სადმე რომ ჩამოდოთ ტელეფონი. ან თუ არ არის საშუალება იყოს ეგრე და გავაგრძელოთ საუბარი. ესე თორი გამოსახულება უკეთესად მეგონი არის უკვე, ხო? კი ბატონო. კი ბატონო. ქალბატონო ლიკა, გეტყვით, დავიწყოთ საუბარი, რომ უკვე 10 წელია, ხო, რაც ხელნაკეთ ნიუთებს ამზადებთ. ალბათ შეიძლება ცოტა მეტი. და მოგვიყვევით, აი, საიდან წამოვიდა ეს იდეა, რა იყო ინსპირაცია, რომ დაგეწყოთ ეს საქმე, თავიდან რას აკეთებდით? აი, თით რა არის, რაღაცას რო ვაკეთებდი, ეხლა კონკრეტულად არა, მაგრამ ინსპირაცია ალბათ თვითონ აღდგომის თემატიკა იმდენად საოცარი, იმდენად მრავალფეროვანი და თვითონ აღდგომის დღესასწაული არის ჩემთვის, არ ვიცი. დიახ. საოცარი დღესასწაული, ასოცირებული გაზაფხულთან. ბუნების გამოყენებასთან, სილამაზესთან და ასე შემდეგ. ჩემთვის პირადად არის ყველაზე დიდი დღესასწაული თელწოს განმავლობაში. ალბათ ინსპირაცია დიდად აქვს წამოვიდა. და ჩვენ თქვით რომ 10 წელზე მეტიც არის, ხო, მე მგონი რომ 10 წელზე მეტია, ამზადებ და აი საიდან წამოვიდა, ხო, ეს იდეა რომ ინსპირაციაო დაგეცეთ. მინდა გითხრათ რომ საერთოდ აი ხატვასთან არავით არის შეხება, როგორც ამქონია, ფაგარი სამჭირიებო შეგვიძლია ასე ვთქვათ. რაღაც აი წამოვიდა შინაგანად, არ ვიცი. პირველი ვთქვათ ნაბიჯები იყო ისეთი შედარებით, როგორ გითხრათ. ოჯახში მეკიდა ძირითადად, შემდეგ უკვე ძალიან მოეწონათ ჩემს ახლობლებს, მეგობრებს, ნათესავებს და ძირითადად საჩუქრების სახით რიგდებოდა ყოველ წელს. რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე იხვეწებოდა ნამუშევრები, ახალ-ახალი იდეები მოდიოდა და და საინტერესოა, როდესაც აი ხატვის გამოცდილება საერთოდ არ ქონიათ, ხო? და აბსოლუტური არავით არის, აი არავით არის და აი თავის მოდის რაღაც რაღაცები, თუნდაც ეს ფერების შეგრძნება, აი რაღაც კომპოზიციები. აი თავიდან რას აკეთებდით? აბსოლუტურად არაფერს, თავიდან პირველი მახსოვს, პირველი მცდელობა იყო დავხატე ბაიები, აი ყვითელი ბაიები, რომელიც აი უბრალოდ ფურცელზე, ხო? არ ფურცელზე არ. და პირ აი ბატის კვერცხზე. აა, ბატის კვერცხზე. კვერცხი დავამუშავე, გავხდეს თავის თაღის გამოვაცალე, შეთავსი მე ის უშავდება ყველაფერი. და პირველი მცდელობა გუაშის აღებავებით. ეხლა უკვე აკრილზე ვარ გადასული, მიკრობისერი გამოყენებულია კრისტალები და ნუ რა ვიცი, წლიდან წლამდე ვთვლი რომ იხვეწება ეგ ყველაფერი. ბავშვობაში ან მეერე თუ ქონდათ შეხება ხელოვნებასთან, შემოქმედებასთან საერთოდ არ ქონიათ, ხო? და მეერე აი ოჯახში რა რეაქცია მოყვა, როდესაც აი ეს ყველაფერი აჩვენეს? ნუ იცით რა არის ახლა, აი სილამაზის შეგრძნება აღქმა, ეს ოჯახიდან მოდის, რა თქმა უნდა, დედა მყავდა ისეთი ესთეტი. და რატომღაც აი წელს რომ ხატავდი კვერცხებს, აი საღდგომო კვერცხებს, ფიქრობდი რომ უნდა მიუძღვნა ჩემს დედას, მის ხსოვნას. ძალიან კარგია. აი ფიქრობდი მეტად ენახე დედას, ეს როგორ შემიფასებდა ამ ყველაფერს. ალბათ ძალიან დიდი შეფასებელი, თავარი შეფასებელი და ამ თავარი მიმართულების მიცემი ყოველთვის დედა იყო.
და აი საღდგომოდ კვერცხების დახატვაც უკვე წლებია დაიწყეთ, ხო, თავიდანვე? წლებია, აი წლებია, თანაც რა ხდება, იცით, აი მქონდა მცდელობები, რომ ვთქვათ ეს კვერცხები, ბატის კვერცხი, მომემარაგებინა ვთქვათ, და მთელი წლის განმავლობაში დამჯდარიყავი მეხატა. იცით, რა არის, აი სხვა ვთქვათ, აი ზამთარში ვერ ხატავ, ვერ არ ხატავ და ვერ ხატავ. ეს ყოველთვის ნატომღაც მოდის გაზაფხულზე. აჰა. ესე იგი აღსანიშნავია, რომ გაზაფხულიდან იწყებთ. აი მხოლოდ გაზაფხულიდან, აი ჩემი თავი დავიჭირე იმაზე, რომ აი ვერ ხატავ ნატომღაც და ალბათ არასწორია ესეც. აა მინდა დავაზუსტო, ანუ გაზაფხულიდან იწყებთ კვერცხების მოხატვას. გაზაფხულიდან რაღაცებს არაკეთებთ, ხო? სხვა რაღაცებს გაგფრთხილობაში კი დავიწყე შუშაზე ხატვა მინაზე. ძალიან კარგი რაღაც გამომივიდა კი ბატონო და მინდა ამ მიმართულებითაც დამეხვეწო და გავაგრძელო. მინაზე ეს ზამთარში დაიწყეთ თუ ესეც გაზაფხულზე? ზამთარში, აბსოლუტურად ზამთარში, ეს უკვე არავითარი შეხება არ ქონდა თქვა. გაზაფხულთან აღდგომასთან და ასე შემდეგ. და ეს რა მიმართულება, უბრალოდ როგორი დიდი მინებია, პატარა? ჩვეულებრივი, აი ვიტრაჟის თემა, მაგრამ იქაც რატომღაც გაზაფხულის თემატიკა მქონდა, ყვავილები და რაღაცა. და ქავატოლიკ, აი რა სახის მასალას იყენებთ ხოლმე კვერცხების დამზადების დროს და რა სახის კვერცხებს? მხოლოდ ბატის კვერცხს, იმიტომ რომ კი მქონდა თქვათ ასე სხვათაშორის გამოცდილება სირაქლემის კვერცხის მოხატვის. მოუხატე ჩემს მეგობარს, ორ მეგობარს, ძალიან ლამაზი გამოვიდა, ფანტასტიური გამოვიდა. სხვათაშორის ერთი მეც მაქვს ახლა, არბიტაჟში თუ ჩანს. ერთი წუთი მივახლოვებ. ახლა თუ ჩანს კადრში, ალბათ აგერ არის, თუ ხედავ არის გამოჩნდა გამოსახულება? გამოჩნდა, თუმცა უცებ გაჭედა და აბა ერთ ადგილას რომ მოათავსოთ, იქნებ მე ერთესად ნახოთ. დიახ. ნუ არ ვიცი ხომ რამდენად პროფესია. გასაგებია. კი ბატონო, კი ბატონო. დიდი ბატის კვერცხებს და თანაც აღმოვაჩინე ახლა შეხება რომ მქონდა. ბატები თურმე კვერცხებდები მხოლოდ ერთითვის განმავლობაში. მართლა ის ბევრი არ იცის, ა მეც არ ვიცოდი ერთითვის და ის დიდი აღმოჩენა იყო კი ბატონო, სადღაც აი ესეთი აი აპრილის თუ აპრილი მაისი დაახლოებით აპრილის თი და შუა მაისამდე ესეთ შემდეგ ძალიან დიდი აღმოჩენა და ძირითადად ბატის კვერცხს, იმიტომ რომ თვითონ ზომაში ჯდება ის კომპოზიცია. უფრო კარგად მოსახატია, ცოტა დიდი ზომისაც არის, ხო? კი, საკმაოდ დიდი ზომის არის კაფრის კვერცხი, საერთოდ განსხვავებით, კი ბატონო. და მე მაინტერესებს ეს თქვენი ჰობი, ასე ვთქვათ, ხელსაქმედან საქმეთ შემოსავლის წყაროდ. შეიძლება ასე ვთქვათ. იცით რა, არის ქონდა ჩემი გვერდი, რომელიც შექმნა და მეხმარა ჩემი მეგობარი კოლეგა. დიახ. სხვათაშორის ძალიან დიდი ხნის წინ შეიქმნა ჩემი გვერდი ეგარტ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვმართე და არ ვმართე. როგორ გითხრათ, ეთყობა არ ვიყავი მაგ კონდიციამდე, მისული ჯერა ელემენტარულს გეტყვით, აი რომ მომწერდნენ თქვა რა ღირს. დიახ. პასუხსაც ვერ ვცემდი იმდენად, ეგ თემა იყო ჩემთვის რაღაც ცოტა მიუღებელი და ვერ შეაფასებთ, ასე ვთქვათ, თქვენ ვერ აფასებთ. ვერ, არა, მარტო იმიტომ, არა, რაღაცა მორიდების თემა იყო, რაღაც უხერხულობის მომენტი უფრო იყო და რა თქმა უნდა, იცით, რაღაც ზოგჯერ მეც შეაფასებ ალბათ და ამიტომ ძალიან მიყვარს ამ კვერცხის გაჩუქნა, ჩუქნა და სხვათაშორის ყველა აღნიშნავს, რომ ყოველთვის დადებითი ენერგეტიკა შემოაკლიკა შენ საჩუქარს. ძალიან დარწმუნებული. ამახივა რა, ძალიან ამახივა რა, იმიტომ რომ მართლა სული გული ჩახსოვილია ყველაფერში და როდესაც კონკრეტულად თანასწირებლებისთვის ხარტავ, ხო? ის უკვე აი დამატებით ასმაგი ენერგეტიკით მიდის. კი, რა თქმა უნდა. თქვენ ანუ შეკვეთებსაც ამზადებთ, თქვათ საახლობლო სამეგობრო. აი, დავიწყეთ იმაზე საუბარი, რომ ვერ ვმართე ეს გვერდის თავად. სწორად და თქვათ და მართვის ადავეები, ნაიღო ჩვენი პრაგმატული ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელმა ჩემმა შვილმა. მშვენიერია. დააპიარა ეს ჩემი გვერდი. ძირითადად შემოქმედებული, ასე თუ ისე და უფრო ფართე მასამ გაიცნო. ჩემი შემოქმედება, მაპატიეთ შემოქმედებას რომ ვეძახი, ალბათ ხო. არა, რას ამბობთ. და მივიღე ძალიან ბევრი ზარი, აი იცით რამდენი საინტერესო ადამიანი გამოცნო. ჩემს საერთო კვერცხების კოლექციამ ძალიან ბევრი.
აი ვერც წარმოიდგენთ რამოდენად სტიმული იყო ეს თითოეული აქტოვანების შექების თუ უფრო მეტი მოტივაცია მოგცათ რომ კიდე უფრო მეტი ძალიან დიდი მოტივაცია ძალიან დიდი მოტივაცია მომცა რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა ადამიანმა ისურვა კვერცხის შეძენა საუდუმო კვერცხის ამ სუვენირის შეძენა მაგრამ სამწუხარო დიცით აი ბევრს უარიც ვუთხარი იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ ჩავეტიე ბოში და აი ამ ჩარჩოში როგორი ისე რამდე ხანს ანდომებთ მაგალითად თითო კვერცხის მოხატვას თან მნიშვნელოვანია ისიც აღინიშნოს რომ ეს უბრალოდ მოხატვა ხომ არ არის უნდა მოვიდეს იდეა რაღაც დაინახო ხო არა იდეა გაზაფხულზე უკვე იდეა მოსულია ის ნაკლებობას არ განვიცდი მაგრამ იცით რა არის ნუ სამსახური მაქვს საკმაოდ საპასუხის მიღო ექიმი ბძანდები ხო ყველაფერი კი ექიმი ვარ ექიმი მე გინეკოლოგი ახლა საბედნიერო სამშობიაროში კი არ ვმუშაობ სამშობიაროში პოლიკლინიკურ ნაწილში და როგორ გითხრათ ახლა ფაქტიურად დღის მეორე ნახევარში როდესაც არავინ არ მიშლის ხელს უნდა ვიყოს სიმშვიდეში აუცილებლად ну сагдат შეიძლება ესე თუ არავინ არ შემიშელა ხელი ორი ნამუშევარი ბოლომდე მივიყვანო ეგ მარტო მოხატვა არ არის შემდეგ აი თუ შეგიძლიათ ახლა გააჩვენოთ დიახ უკეთდება უკეთდება სათანადო უკვე ეს კრისტალის საკიდები აქსესუარები აქსესუარი კიდევ ხო სათანადო ფერებში ეს ფერებში აუცილებლად ეს ფერებში ძალიან კარგია ეს მწვანე თან ყვავილები ძალიან ლამაზია მართლა და აი უყურეთ განახებთ შეაგერესი აი რომ დაგვათვალიერებინოთ კიდევ აი ეს ბატონო სამწუხაროდ ჩემი წლევანდელი კოლექციის ფაქტიურად ძირითადად ნაწილი უკვე მომხარი თავის დაიგეს ხო წაიღეს ბატონო გავაგზავნე ადრესატებამდე მისულია აღსანიშნავია რომ აი უფრო მეტად არის ეს მწვანე ფერებში გადაწყვეტილი არა მარტო მწვანე არ არის ეს არის ჩემი ძველი დარჩენილი ოჯახი ფაქტიურად აი ხა ეს ფერებიც ძალიან ფერადია ძალიან ფერადია იყო პერიოდი მაქმანებდი მაქმანებით აჰა აუ ეგეც ძალიან კარგი იქნებოდა მაქმანებით ძალიან ლამაზი ძალიან ლამაზი იყო აი ნახეთ თუ ჩანს არ ვიცი კადრში თუ ჩანს ეხლა არ ჩანს ეხა გაჭედა და სავარაუდოდ მაშინ მე კამერას დიახ თქვენ კი რომ მოატრიალოთ კამერასთან მიმიტანთ დიახ აი ძალიან ლამაზია ეხა გამოჩნდა ეს მაქმანებიანი კი მაქმანები ძალიან კარგია ნუ ცნახეძე არის ხრისტოს ვასკრეს ეხლა არ პირერი რუსულში რა თქმა უნდა მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მართლმადიდებლური ატრიბუტიკა რა თქმა უნდა და საღმგმო კვერცხების ზოგადად იდეა გაჩნდა რუსეთში სადღაც მოდის მე-18 საუკუნიდან ვინოგრადოვის მანუფაქტურაში მზადდებოდა ფაიფურის კვერცხები რომელიც შემდეგ უკვე მიიყვანა არ ვიცი ფანტასტიკურ მწერვალამდე ფაბერჟემ და ის ქრისტოს ვასკლეს არ უნდა იყოს გამაღიზიანებელი დღეს ეს ალბათ თვითონ ყველა კვერცხზე უნდა ეწეროს ну картло დავაწეროთ ამიერიდან კი შეიძლება რა თქმა უნდა ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა მაქმანებით რატომ აღარ აკეთებთ აი არ ვიცი ეს ქონდა ერთ წელს ქონდა მაქმანებელი კოლექცია აი ხო ვთქვი სხვადასხვა იდეა სხვადასხვა იდეა გაქვთ მეს სხვადასხვა იდეა აი დღეს წელს უფრო სწორად აი ასეთ ფერებშია ორ ფერში უკვე აი სამწუხაროდ ვერ განახებთ აი ძალიან ლამაზ კოლექციას რომელიც პრინციპში ჩემს გვერდზე შეუძლია დაახალიეროს ნებისმიერ მომსურველმა კი ბატონო და წელს რა ინსპირაცია გაქვთ რამე მიმართულება კი როგორ არა წელს რატომღაც ყველა მეუბნება რომ შენი კვერცხები არის ისეთი გარდნერის სფეროებში აი ვარდისფერ მოთეთრო რაღაც ისეთ გადასულებში ვარდისფერ ციფერი ცენტრი მოთეთრო რა თქმა უნდა გარკვეული რაღაც ინსპირაცია მოვიდა საიდან მოვიდა ეს ინსპირაცია აი ფაიფური გარდნერის რაღაც გარკვეული რაღაც ნაწილი მაქვს დედის არის ფათეშურის და აი წელს რატომღაც ინსპირაციის თემა ეს გახდა ჩემთვის კი ბატონო ინსპირაცია ვარდის თეთრში გადადიოდა ყოველთვის და ბოლოს კითხავთ ხო ბატონიკა აი რა გეგმები გაქვთ კიდევ რას აპირებთ ამ მიმართულებით თუ შეგიძლიათ რომ გაგვიგოთ რა არის აი ძალიან მრავალი ის გავალობ ჩემი სამეგობრო ჩემი
ახობლები, ნათესავები, არა ვიცი, ვისაც კი აქვს ეს ჩემი ნაჩუქარი საღამო კვერცხები, ძალიან თხოვენ, რომ გავაკეთო პატარა გამოფენა. კარგი იქნება ნამდვილად. პატარა გამოფენა, რომ რაღაცა უფრო ფართე მასას გავაცნო ეს ჩემი შემოქმედება. ყველამ პირდება, რომ გამოფენაზე ყველა მოიტანს თავის ნაჩუქარ. ხო, რაღაცა შეკრებენ, რომ თქვენ არ დაგიკარგოთ. შენ არ გიშინდეს, რომ აბა ძალიან ბევრი რო არ გექნეს მოსახატი. ხოჩნენ მომიტანც და კი, ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა. აბა დაიგეგმება ეს ღონისძიება. აუცილებლად უნდა დაიგეგმოს, აუცილებლად და მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემისთვის და მრავალ აღდგომას დაესწარით. მრავალ აღდგომას. ბედნიერად. უმეტესი მადლობა ყურადღების. აბა წარმატებები. კარგად ბრძანდებოდეთ. წარმატებები. ნახვამდის. კარგად ნახვამდის. დიდი მადლობა მაშასა დილისერცის სტუმარი იყო ლიკა გაბუნია, რომელიც ულამაზეს ხელნაკეთ კვერცხებს ამზადებს.